ერთ სიახლესაც ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, მოხდა ევოლუცია, რევოლუცია, რაც კიდეც ის დავარქვათ, რომ მეორე სტადიაზე მყოფი დაავადების გადავადება შეიძლება მოხდეს. დიახ, კონკრეტული მედიკამენტით არის 14-დღიანი კურსი. დიახ, და შეიძლება აი ამ დაავადების ინიცირება გადავდოთ 2 წლით. ვიცით, რომ შეიძლება 8 წლიდან გამოყენება ამ პრეპარატის და დიაბეტის სურსათისა და წამლის სააგენტოს მიერ მოკლედ შესანიშნავია შეგვიძლია გამოვიყენოთ. შესანიშნავია. არანაირი რისკ ფაქტორი შეიძლება არ ქონდეს ბავშვს, მაგრამ უყვარს ძალიან ბევრი ტკბილი. ეს საგანგაშოა, საყურადღებოა. საყურადღებოა ნამდვილად, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან, ნახეთ, ტკბილის მიღება პირის გულში, აი მე თავში რო ვახსენე თუ გახსოვთ, ეგრევე განაპირობებს ჭარბი რაოდენობით ინსულინის გამოყოფას. თუ ეს ხდება რუტინულად, მუდმივად, ესე იგი წარმოიდგინეთ, რამდენი ინსულინი გროვდება სისხლში, ეს არის ჰიპერინსულინემია, ნუ გამოდის რომ კუჭქვეშა ჯირკვალს ჩვენ იმაზე მეტად ვამუშავებთ, ანუ რესურსს ვაცლით. რესურსი როცა ამოეწურება, იგივეა პანკრეასის შემთხვევაშიც. ამიტომ რასაკვირველია ეს არ არის სწორი და აუცილებლად მშობელმა უნდა მისცეს მას მიმართულება, რომ ბევრი ტკბილის მიღება მავნია. აი ტიპი 1 შაქრიანი დიაბეტი, რომელიც აღნიშნე რომ არის თითქოს აუტოიმუნური გენეზის, აი ეს დიაბეტი გვხდება უმეტესწილად ბავშვებში. ადრე იყო ესეთი ტენდენცია, ეხლა ცოტა შეიცვალა და შეიძლება მოზრდილებში შევხვდეთ მსგავსი ტიპის დიაბეტს, მაგრამ მაინც ძირითადად ვხვდებით ბავშვებში ამას. ამაში დამნაშავე არავინ არის. არავინ არ იცის, რატო ვითარდება ეს აუტოიმუნური პროცესი ორგანიზმში. თუმცა მეორე, რაც მინდა რომ ასევე აღვნიშნო, აი ეს ტიპი ინსულინ რეზისტენტობა, მოდით ესე დავარქვათ, ინსულინ რეზისტენტობა შეიძლება შევხვდეთ ამ პრობლემას ბავშვებშიც და ძირითადად ეს არის ჭარბი წონით გამოწვეული და აქ ძალიან ხშირად ვადანაშაულობ ხოლმე ბებიების ინსტიტუტს, იმედი არ მიწყენენ. რომ აი ძალით რო აჭმევენ, რომ აი ბავშვი მშიერი არ დარჩეს. ყოველთვის ვეწინააღმდეგები ამ მიმართულებას, თუ ბავშვს არ უნდა ძალით არ აჭამოთ. ხო, იმიტომ რომ ის მშიერი დარჩება. ნუ ღელავთ, მშობლებო, ის მშიერი არ დარჩება. ნამდვილად არ დარჩება. სამაგიეროდ არ დაიგროვებს იმ ჭარბ წონას, ვისცერალურ ცხიმს, რომელიც მერე შეუქმნის მის ჯანმრთელობას პრობლემებს და არა მხოლოდ დიაბეტის კუთხით და არა მხოლოდ ინსულინ რეზისტენტობის კუთხით.